Ucrainis prezidentma video mimartveshi isaubra inițiativis shesaqeb, romlis tanakhmadis moutsodebs partner kveqnebs kheli moatsero mraval mkhrev shetakhmebas da shekmnan mekanizmi, romlis meshveobitets moxtes mati iurisdikciis kvesh mqopi rusuli khonebis chamrtmeva da specialur fondshi gadaritsva. Fondi ki kompensatsiis sakhit okupantis agresiit dazaralebul titeul ukrainels daekhmareba. Російські гроші, ну, якості компенсації мають діяти. Ჩვენ მოუწოდებთ პარტნიორ ქვეყნებს კანონიერად აღიარონ, რომ რუსეთი უნდა იყოს ფინანსურად პასუხისმგებელი მის მიერ ჩადენილი ყველა დანაშაულისათვის. ამიტომ ვიწვევთ მათ ხელი მოაწერონ მრავალ მხრივ შეთანხმებასა და შექმნან მექანიზმი, რომლის მეშვეობითაც ყველა, ვინც ოკუპანტის ქმედებით დაზარალდა, შეძლოს დანაკარგისათვის კომპენსაციის მიღება. ასეთი შეთანხმების თანახმად პარტნიორი სახელმწიფოების იურისდიქციის ქვეშ არსებული რუსული ქონება უნდა ჩამოერთვას ან გაიყინოს. შემდეგ კი სპეციალურად შექმნილ ფონდში გადამისამართდეს, საიდანაც რუსული აგრესიის ყველა მსხვერპლი შეძლებს შესაბამისი კომპენსაციის მიღებას. ეს იქნება სამართლიანი გადაწყვეტილება იმისათვის, რომ აგრესორმა იგრძნოს ყველა რაკეტის, ყველა ბომბისა და ჭურვის ნამდვილი წონა, რომელიც უკრაინას ესროლა.